მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ულამაზესი ტარო. ასე თემაზე უახლოესი მომავალი და ბედი. Რა მოდის ბედის ხაზზე თქვენთვის? უახლოესი მომავალი და ბედი. აი რა არის? რა სახის იქნება ეს ბედი, ხო? Taro gaishleba skemis mihedvit, darchit videos bolomde, visats ainteresebs tu rogori bedi modis tkventvis. Da ra modis, ra situatsiebi modis, kho? Nakhot. Taro gaishleba 6 pozitsia, shesobamisat 6-i shegitva ikneba dasmuli. Pirveli shegitva. Rogor sheitsloba tkveni tskhoroba uakhloes periodshi. Es ari pirveli shegitva. Მეორე შეკითხვა, რა დაბრკოლება გელოდებათ ახლო მომავალში? მესამე, როგორ შეძლებთ დაბრკოლების მოგვარებას? მეოთხე, როგორ შეიცვლება თქვენი დამოკიდებულება თქვენს ირგვლივ მყოფ ადამიანების მიმართ? მეხუთე, როგორი გრძნობთ თავს გარკვეული დროის შემდეგ? და მეექვსე. როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ, რაც მართლაც მთლიანად ჩვენზეა დამოკიდებული? ეს უკვე ვიცით. პირველი, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? რა მიმართულებით? ნახოთ. Როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს მომავალში? აი ნახეთ, თქვენი ცხოვრება თქვენს ხელშია. ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, იღბალი, ბედი, რა ვიცი, სამყარო თქვენს მხარეს არის, ჩემო კარგო. თქვენი ბედნიერებისთვის მუშაობს თქვენი ზეციური მფარველი ანგელოზები, თქვენი მფარველი მასწავლებლები, ზეციური მასწავლებლები, ღვთიური ძალები თქვენთვის მუშაობენ, თქვენი კეთილდღეობისთვის. Ai sargani amovida. Როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? Ai ამ მიმართულებით შეიცვლება. Მეორე შეკითხვა. Რა დაბრკოლება გელოდებათ ახლო მომავალში? Ნახოთ, ეს არის მეორე. Ai აქ. Რა დაბრკოლება გელოდებათ ახლო მომავალში? Ეს დაბრკოლება არის პირველ რიგში მოლოდინი, რომ ფინანსები გაგიჩნდეთ ხელში, რაღაცა ფინანსებს ელოდებით, რომელიც ძალიან გჭირდებათ რაღაცა საქმისთვის და თქვენ აი ამ მოლოდინში ხართ. Და მიიღებთ კიდევაც აი ამ ფინანსებს. Უბრალოდ რაღაცა დრო არის საჭირო და ეს არის მოთბინება, ეს არის მოლოდინის რეჟიმი, ხო რაღაც აი რაღაცა პერიოდი იქნება სტაგნაციური, მაგრამ შემდეგ ღირს მოკლედ ლოდინი, იმიტომ რომ როგორც იცით, როგორ არის აი დათესილი აგეს მით, აი როგორც მცენარესო დავთესავთ, ის უნდა მოვიდეს, ხო? აი ასეთი რაღაცა, რომ თქვენ უნდა დაელოდოთ იმისათვის, რომ აი ეს მიიღოთ. ამიტომ ეს მოცდა აუცილებელია, მოცდის რეჟიმი. მესამე, როგორ შეძლებ დაბრკოლების მოგვარებას? Დაბრკოლების მოგვარებას შეძლებთ ფინანსებით. ფინანსები თქვენ აქ ჩანხართ, ერთი წამით ვიღაცა მირეკავს. ხო, დაბრკოლების მოგვარებას თქვენ შეძლებთ ფინანსებით. აი აქ ჩანხართ, როგორც მონეტების დედოფალი, ნახეთ. შეიძლება ეს მამაკაცისთვისაც იყოს ეს პასუხი, იმიტომ რომ მაღალი არკანია. უფროსი არკანი, უფროსულად როგორ არის ტაროში, ხო, მაღალი არკანი. Და ეს არის ფინანსურად ძლიერი ადამიანი, რომელიც თავის პრობლემას მოაგვარებს ფინანსური, აი ფინანსებით. ფინანსები იქნება თქვენთვის იარაღი, ერთგვარი იარაღი, რომ რაღაცა დაბრკოლება გადალახოთ. მეოთხე, როგორ შეიცვლება თქვენი დამოკიდებულება თქვენს ირგვლივ მყოფ ადამიანების მიმართ? როგორ შეიცვლება ორი ადამიანი იფიქრებს თქვენზე. ორ ადამიანს აქვს თქვენზე დარდი და ფიქრი. აი ასეთნაირად თუ შეიცვლება, ისე ცუდად არა. ცუდად არ შეიცვლება. უბრალოდ აი ეს ორი ადამიანი იფიქრებს თქვენზე თელი გული და სულით, რომ უნდათ რომ თქვენ იყოთ კარგად.
ყველა მიმართულებით, აი რა პრობლემაც არის ეხლა, რა დაბრკოლებაც გაქვთ გადასალახი. Ორი ადამიანი ზრუნავს თქვენზე, ორი ადამიანი გულშემატკივრობთ თქვენ. Შემდეგ ხუთი, როგორ იგრძნობთ თავს გარკვეული დროის შემდეგ, ნახოთ. Როგორ იგრძნობთ თავს გარკვეული დროის შემდეგ. Აქ ჩანს მღელვარება. Მღელვარება ჩანს და აბა ნახოთ როგორ შეიცვლება ეს მღელვარება. Შეიძლება მღელვარება, შეიძლება შიში, ნუ რაღაცა ღელვა ჩანს. ემოციები. Emoțiile და situații მოახლოვება, რომ გზნობთ, რომ აი situația უნდა მოგიახლოვდეთ და ნერვიულობთ. Აბა ნახოთ ერთი. Რამდენად არის ანერვიულო ეს situația. Ძალიან ბევრს ფიქრობთ ამაზე. Ძალიან ბევრს ფიქრობთ, არა და იცით რა არის, გზნობთ, რომ ეს უნდა მოხდეს. Ეს არის თქვენი გადასალახი, ეს არის თქვენი პრობლემა. Აქ არის დაკიდებული კაცი, რომელიც ფიქრობს და ეცით რა არის, აი ბევრ რამეზე რო ფიქრობს, აი გადაფასებებს რო ახდენს ცხოვრების ოლ გადაფასებებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს მთლიანად ემოციებში ხართ თქვენ და ყველაფერი კარგად იქნება, იცით. Ეს არ არის რაღაც ისეთი ცუდი გამოუვალი სიტუაცია არ არის. გამოუვალი სიტუაცია არ არსებობს. Აქაც არის გამოსავალი. Აბა ნახოთ. Რა თქმა უნდა, თქვენ ჩახართ როგორც იმპერატორი ქალი. Კიდევ გეუბნებით, ეს არკანი არის ძალიან ისეთი მაღალი, ძლიერი არკანი, შეიძლება მამაკაცედაც გავრცელდეს. Მაგრამ უფრო ქალისთვის, როგორც იმპერატორი ქალი, ისე ჩანხარ თქვენ გაძლიერებული და გამარჯვებული. Ანუ როგორ იგრძნობთ თავს თქვენ გარკვეული დროის შემდეგ. Აი ეს არის აი ამაზე პასუხი. Როგორ იგრძნობთ თავს? Შესანიშნავად იგრძნობთ თავს. Მეექვსე, როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ? Ნახოთ. Როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ? Როგორც ყოველთვის ვამბობთ და გახსენებთ, ჩვენლა ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ჩვენს ხელთ არის ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ხვალინდელი დღე და რა თქმა უნდა, სამყაროს შეწევნით, სამყაროს თანადგომით, ღვთის თანადგომით, გეხმარებათ, აი სამიანის მონეტები ამოვიდა, გეხმარებათ სამყარო, განიშნებთ, გზას გიკაფავთ, მეტი რა ქნას. Დანარჩენი უკვე თქვენ უნდა ქნათ, ხო? თქვენ უნდა იმოქმედოთ უკვე. ნახეთ, აი თქვენ უნდა იმოქმედოთ. Სამყაროს თანადგომა გაქვთ უზარმაზარი. Ну, აქ კიდევ შეგვიძლია დავსვათ რამდენიმე შეკითხვა, რომ 10 წუთამდე ავიყვანოთ ჩვენი ვიდეო. Აბა ნახოთ. თქვენი ჩანაფიქრის ისე ასრულება, როგორც თქვენ გაგეხარდებათ. Აბა ვნახოთ და საუბარია დაბრკოლებაზე, რომელიც გზაზე გხვდებათ თქვენ დაბრკოლება. ხო გესმით ეს რომელი იყო? Რა დაბრკოლება გელოდებათ ახლა მომავალში? მეორე, აი ეს დაბრკოლება იქნება ის, რომ ნუ ფინანსების მოძიებასთან არის საკითხი, მოძიებაზეა საკითხი, მიმდგარი გესმით და ეს ფინანსები აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ აი აქ ისეთი არკანია. Თქვენ როგორ რაღაცა იცით, უფრო მოკლე პერიოდში გინდოდათ რაღაცა ფინანსების მოპოვება, მაგრამ არ გამოდის ისე მოკლე პერიოდში, მაგრამ მაინც იქნება თქვენ გელოდებათ აი ეს ფინანსების მოპოვება. Და იმიტომ რომ შემდეგ ამოვიდა აი ეს მესამე არკანი, მესამე შეკითხვაზე, რომ უკვე ფინანსები გიჭირავთ ხელში. Ხო ხვდებით? Აი ნახეთ, ეს იყო მეორე ფინანსების მოძიების პრობლემა და ეს უკვე, როცა უკვე გიჭირავთ ფინანსები ხელში, ანუ გამარჯვებული ადამიანი, უკვე კმაყოფილი ადამიანი, ფინანსები უჭირავს უკვე ხელში, გაძლიერებულია. ფინანსები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ზოგი ფიქრობს, რომ ფული ხელის ჭუჭყია. არანაირად შემოკარგებო, ფული რომ არ იყოს, არც პური გვექნება საჭმელად, არაფერი არ გვექნება, ტანსაცმელი არ გვექნება. Ფულის გარეშე ცხოვრება შეუძლებელია. Ასე რომ ვინც ამბობს, რომ ფული ხელის ჭუჭყია და ასე შემდეგ და ლანძღავს ფულს, იცით რა არის, ძალიან სწოდავენ. ვინ შრომობს, ის პატიოსნად შოულობს ფულს და მისთვის ალალია ეს ფული. დამიჯერეთ მე თქვენ და რატომ არის ესეთი ორყოფითი მოსაზრება, რომ ფული არ ვარგა, ისა
Puli არის აუცილებელი, ფული არის, ფული ატარებს ენერგიას, დიდ ენერგიას, რომელ და ამ ენერგიას ვდებთ ჩვენ აი ამ კუპიურებში, რომელსაც ქვია ფული. Მე რო თქვენთან ახლა საუბრობ. Მე ამაში მიხდის YouTube-ის დიდი ადმინისტრაცია. Gesmit, კი არის უფასო, როგორ არა, ვამბობ რომ უფასოა, იმიტომ რომ თქვენგან არაფერს არ ვიღებ, მაგრამ აი ეს, გესმით, აი ჩემი საუბრები, ეს ჩემი მუშაობა ორმხრივია, თქვენი თანადგომაც მაქვს, უთქვენოდ ეს არხი არ იქნებოდა, მაგრამ YouTube-იც იკეთებს თავის საქმეს, გესმით? YouTube-ი მეც მეხმარება, მეც ვეხმარები YouTube-ს, ხო გესმით? Ну, რაღაც აი ხელი ხელს ბანს რო იტყვიან. Თანამშრომლობთ. Მე თქვენ გესაუბრებით, მე თქვენ გეხმარებით, YouTube-ი მე მეხმარება, მე თქვენ გეხმარებით. Შემდეგ თქვენ იყენებთ ამ ინფორმაციას თქვენ ცხოვრებაში. Გესმით? Აი რაღაცა ჯაჭვისებურად არის ყველაფერი ეს აგებული. Და აი ეს ყველაფერი ხო აკუმულირდება, რაში? Აი ამ კუპიურებში, რასაც ჩვენ მეძახით ფულს. Არანაირად შეიძლება რომ ვუარყოთ ჩვენ და ვთქვათ რომ ფული ცუდია. Ფული არის აუცილებელი ატრიბუტი, აუცილებელი, რომელიც ატარებს დიდ ენერგიას, ადამიანის ენერგია და შიგნით. Აი ესე შემოგარგებო, ასე რომ იმუშავეთ, გამოიმუშავეთ პატიოსნად ფული და პატივი ეცით ფულს, ვინაიდან მასში დევს ჩვენი ენერგია. Აი ასე უნდა მიუდგეთ თქვენ ფულს და ეს არ არის მარტო ცარიელი ქაღალდი. Ara, da tan plus kidev khelis chuchqi, rogor gegadrebat. Puli ari autsilebeli nivti tu ratsginat da daudzakhet. Chveni saarsebo, tsqaro, ase vtkvat. Da amashi chven gvekhmareba samqaro, svadasvanairat gvajildovebs, gvazlevs nichs, zogs poeziis unars azlevs, zogs musikis khelovnebis, zogi fizikurat ari zlier da fizikurat mushaobs, ase gamoimushavebs puls, ase vtkvat. Zogi meditsinis mushakia, ekhimia, ai ese moklet es zalyan shortsavogans, erti sitqit ganmikhilet puli, kho? Pulits ganmikhilet da განვიხილეთ კიდევ რა უახლოვესი მომავალი და თქვენი ბედი, აი ესე. Ხო, და ფულზე თემა კიდე ამასთან დაკავშირებით წამოიჭრა, რომ ფულის აუცილებლობა გახდება, გესმით? Ფულის აუცილებლობა და აი ამაზე ფიქრი, თუ როგორ ვიპოვო, ფული, საიდან ვიშოვო, მაგრამ გზები გაჩნდება აუცილებლად, იმიტომ რომ აი აქ ჩანს აი ეს გზები გამოჩნდება, ჩემოკარგებო და იმაზე მეტი გამოგიჩნდებათ ფული და თანხა. იმაზე მეტი გამოგიჩნდებათ, ვიდრე თქვენ ვიდრე თქვენ გონიათ და ვიდრე თქვენ გაქვთ იმედი, გესმით? იმაზე მეტი გამოჩნდება ფინანსები და იმაზე მეტი ფინანსები გაგიჩნდებათ ხელში. Ისე რომ აი ეს არის ამისი დამამტკიცებელი საბუთი. Მონეტების დედოფალი, ეს არის, ნუ, წარმატებული ქალია, გაძლიერებულია თავისი ფინანსებით. Აი ეს. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Შეაფასეთ ვიდეო. Გამოხატეთ თქვენი შაბეშტილება, თქვენი მადლიერება, დალაიქეთ, მოიწონეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, დაროსის და YouTube-ისთვის კიდევ, რომელზედაც ცოტახნის წინ ვახსენე, რომელიც ვახსენე ცოტახნის წინ. YouTube-ი ჩვენი დიდი ადმინისტრაცია, ასე ვთქვათ, რომლის ხელშიც ვართ და რომლის ხელშიც არის ჩვენი ტაროს არხი. Მოკლედ შემოკარგებო, თქვენზეა დამოკიდებული ტაროს არხის არსებობა, მისი სიცოცხლის უნარიანობა, მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა და მისი წარმატებაც. Ასე რომ დალაიქეთ და დაგეზაროთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. გამოიწერეთ ტაროს არხი, იყავით ნამდვილი გამომწერები და ვინც ახლა სტუმრის სტატუსით ხართ, ნუ გადაწყვიტეთ ანიქით, ანაქეთ, თუ არ გინდათ რომ გამოგჩეთ ძალიან მნიშვნელოვანი ტაროს საჯარო გაშლები. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ფონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.